Germaniyashi mtskhovrebi kartveli emigrantebi ki Myunhenshi sarchovno ubnis gakhsnas itkhoven. Sakutari motkhovna mokhalakhebma ukve gadases Germaniyashi sakartvelos sakonsolos. Mimartvis avtorebi sakutari initsiativas ase khsnian. Geografiuli sishorisa da impaktis gamo rom 1 oktyobri Germaniyashi ukme dghe ar aris. Samkhret Germaniyashi mtskhovrebi sakartvelos mokhalakhebistvis titkmis 1000 kilometris gavlada Berlinshi chasla archovnebshi monatseleobis misaghebat fizikurad rtuli ikneba. Sakutar mimartvas kartveli emigrantebi Germaniyis sagareo sakmeta samministrodan miqebuli ganzkhad დაბიტაც ამყარებენ. ამ განცხადებაში წერიან, რომ გერმანიის კანონმდებლობა საპატიო საკონსულოებში საარჩევნო უბნების გახსნას არ კრძალავს. იმის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში არ არის უქმე დღე, ჩვენთვის ფიზიკურად რთულია ბერლინში გამგზავრება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, ჩვენი მოთხოვნაა, რომ მიუნხენშიც გაიხსნას საარჩევნო უბანი. საქართველოში ჩავაყენეთ ბუნდესტაგის და ევროპარლამენტის დეპუტატები. ისინი თავიანთ ინიციატივით დაუკავშირდნენ საქართველოს საარჩევნო ბერლინში, სადაც მიიღეს პასუხი, რომ მიუნხენში საარჩევნო უბნის გაუხსნელობის მიზეზი არის ფინანსური პრობლემა. უნდა აღინიშნოს, რომ ესაბაბი მანამდე არ ყოფილა ცნობილი. მაგალითისთვის, თუ ტუნისმა შეძლო 2011 წელს ქონოდა 15 საარჩევნო უბანი გერმანიის მასშტაბით, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ ქართველებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქონდეს ორი ტერიტორიულად დაშორებული საარჩევნო უბანი?